Dačoni se umiubrundebi David Bakradzisa da David Usupašvilis shekhvedras, romelis randomime tsotis tsein dasrulda Nodar Chachua chagorteba pirdapir eterši Nodar ra shedegi dasrulda molaparakebata morigi raundi. Diaktam ta medis tsaromadgelebi 1 saati velodebodit David Bakradzisa da David Usupašvilis shekhvedras, romelis ak justitsis sakhtshi parlamentis tavshdomaris samdivnoshi imarteboda David Bakradzes dges shekhvedraze Pavle Kublashvili as umtsiresobis ert-erti lideri Pavle Kublashvili tsakhta shekhvedris dasrulebis shemdeg kommentari gaaketa umtsiresobis liderma David Bakradzem galatskhada rom daemada kidev akhali shetavazebebi romelis sakonstitutsio shtrulebebs ukavshirdeba aseve saubari shekho zvel shetavazebebsas tumtsa dgevandeli dgevandeli shedegi iqo ლაპარაკების ერთ-ერთი ეტაპი შესაბამისად შედეგზე როგორც დავით ბაქრაძემ განაცხადა საუბარი დღეს არ იყო თუმცა ეს ბაქრაძის შეფასებით კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია ურთიერთთანაცხოვრების ურთიერთ შეთანხმებისა და ურთიერთთანამშრომლობისა როგორც ბაქრაძე როგორც კიდევ ერთხელ გავიმეორებ თავად ბაქრაძემ განაცხადა რომ იმ შეთავაზებებს რომელიც უკვე ჰქონდა საპარლამენტო უმცირესობას კიდევ დაემატა რამდენიმე შეთავაზება თუმცა ეს შეთავაზებები დღეს საჯარო მედიისთვის თავად უმცირესობის ლიდერს არ გაუხდია ჩემი აზრით ჯერჯერობით პროცესი მიდის ნორმალურად ჩვენ გვაქვს საკმაოდ ნორმალური და კარგი შანსი იმის რომ მართლაც ხარეებს შორის შედგეს დიდი და სერიოზული შეთანხმება და ეს იქნება შეთანხმება რომელიც პირველ რიგში იქნება კარგი ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ქვეყნისთვის ამიტომ ჩვენი მხრიდან არსებობს მზადყოფნა თანამშრომლობისთვისაც გონივრული კომპრომისებისთვისაც არსებობს მზადყოფნა იმისთვის რომ დავაფიქსიროთ და დავიცვათ ყველა ის ინტერესი რომელიც ჩვენ გვაჩნდა საერთო ინტერესად და ქვეყნის ინტერესად ამიტომ ვფიქრობ მე არ მინდა ვიყო ზედმეტად ოპტიმიストური ჯერჯერობით პროცესი დასრულებული არ არის თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები რომ ეს არის კარგი სამუშაო პროცესი ეს ადეთი საკითხი რომელზეც აქამდე როგორც უმცირესობის ასევე უმრავლესობის წევრები ვერ თანხმდებოდნენ ეს არის საკონსტიტუციო სრულების ის მიმართულება რომელიც პარლამენტის ადგილმდებარეობის განსაზღვრა სიტუალისტებს ასევე საპარლამენტო უმცირესობის მოთხოვნა არის რომ კონსტიტუციაში ჩაიწეროს და განსაზღვროს ქვეყნის საგარეო კურსი ასევე უმცირესობის წევრები კიდევ ერთ საკითხს აყენებენ საკონსტიტუციო კვორუმის გაზდას თუმცა ერთადერთი საკითხი არის მხოლოდ და მხოლოდ პარლამენტის ადგილმდებარეობის საკითხი თუმცა შესაძლებელია ამ საკითხთან დაკავშირებითაც უმცირესობასა და უმრავლესობას შორის კონსენსუსი შედგეს დაიდა როგორც თქვენ უკვე მოიხსნით დავით ბაქრაძე საუბრობდა შეთანხმებაზე შეთანხმებაზე რომელიც აუცილებელია ქვეყნისთვის თუმცა ამის დეტალები დღეს აუცილებლობის ლიდერს ჩვენთვის არ გაუწია ეს არის ის ინფორმაცია რომელიც ამერ საათიანი შეხვედრიდან დავით ბაქრაძემ გააცნო მედიის წარმომადგენლებს მადლობთ ნოდარ დავით უსუფაშვილისა და დავით ბაქრაძის შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადებით ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში